ეგვიპტის არმია პორცაიდში განვითარებული მოვლენების შემდეგ მშვიდობისკენ მოწოდებით გამოდის. პაციფისტური განცხადება არმიის გენერალმა გააკეთა. ვალდებული ვართ ცხოვრება ნორმალურ კალაპოტს დაუბრუნოთ, აღნიშნა გენერალ-მაიორმა აჰმედ უასიფმა. პორცაიდში აუ სტადიონზე მოხდა შეტაკებას გასულ წელს 70 ადამიანი ემსხვერპლა, ხოლო ასობით ახალგაზრდა მძიმე დაშავდა. არეულობის 21 ორგანიზატორს კი ეგვიპტის სასამართლომ სასიკვდილო განაჩენი ცოტა ხნის წინ გამოუტანა.